მოგესალმებით დადგა კვირა დღეს აღამოს 10:30 მეგახლავართ გიორგი დარასელია და მინდა უცებად მოვიკითხო ყველა ის ადამიანი ვინც გაჭირვებასა შინახარ და ყველას მინდა ბედნიერება და სიხარული გისურვოთ ყველა იმ ადამიანს ვისაც რაღაცა გეიმედებათ ხვალ აქ ხდენოდეთ ეს იმედები მინდა აუცილებლად წარმოგიდგინოთ ის სტუმარი რომელიც რა ვიცი ჩემთვის ყველაზე პატივსაცემი სტუმარია ვინც კი მოდის აქ ხოლმე და ჩემთვის აი რა ვიცი ძალიან მიყვარს ეს ადამიანი და ამ ადამიანთან საუბარი და მადლობა მამა ორო ხართ მამა გიორგი თეოდორაშვილი ალბათ ყველა მიცის ყველა პატივსაცემია რა თქმა უნდა აი ერთ-ერთი პატივსაცემი ისე გამომივიდა რომ ხვებს რომ არ ეწყინათ აი მოგვენატრეთ თქვენი გადაცემა. ჩვენც მამა ძალიან მოვენატრეთ და მოგვენატრეთ და ვინაიდან თქვენს დაკავებული ბრძანდებულით ესე რაღაცნაირად ისე მოხდა, მაგრამ თუ შეიძლება მამა რაზე მინდოდა იცით გამეხოლებინა ყურადღება, რომ რაღაცა წესი ყველაფერი არსებობს, მაგრამ ადამიანებს დაავიწყდათ, რომ აი ეკლესია თუნდაც ის ეკლესია, რომელსაც დღეს ყველა და ბევრი ადამიანი ებზვის, რამდენად ამ ბრძოლის შემდეგ მაინც უდგას სხვა ადამიანებს გვერდში. იმ ადამიანებსაც ვინც მას ებძვიან. აი როგორც მაცხოვარი ებძოდნენ, მაგრამ კიდე იქით მათზე დარდობდა რომ რასჩადიანო. ჩვენ ხშირად ვლაპარაკობთ ხოლმე არხვებზე, რაღაცა სასულიერო საკითხებზე, მაგრამ ის არასდროს არ გაგხსენებია თუ ეკლესია რამდენ ადამიანს დახმარებია. აი ბევრი ადამიანი მოვა ხოლმე, მეუნება ხოლმე ის მამაოა, აი ესეთია, ეს არ მომწოს, ის არ მომწოს, მაგრამ იმას არავინ არ იტყვის თუ ეკლესია და ის სასულიერო პირები ვინც იქ არიან. რამდენად ეხმარება აი ბევრ სხვა ადამიანს და რამდენი სიცოცხლე უხსნიან გარდაცვალების მერეც რამდენი უცხონებია. თუ შეიძლება მამო, აი რატომ უნდა იყოს ადამიანი ეკლესიაში? რა თანადგომა? იმიტომ რომ აი დღეს არ შემილია არაღნიშნო რომ ადამიანი გარდაიცვალა, ჩემს თავს უსაყვალესი ადამიანი. ფიქრია ხშირად მიხსენებია ხოლმე ალბათ იქციან, შემა მეგობრებმა სიმსიმე ჭირდა და ეკლესია გადამყვა ზემოდან, აი სასულიერო პირები ისინი სულ მოდიოდნენ, ანაშუდებს იხდიდნენ რაღაცა და ისე აი ის ვიგზენი რომ ეს ადამიანები რო არიან ხო გვერდი ძალიან დიდი ნუგეშია. ამ ეკლესიას ღმერთი ხო ტყილა არ შექმნიდა, ხო თუ არა ნუგეში, ხო? რა უნდა დავინახოთ მამო აქედა რომ ჩვენ ყველაფერი ამოწიო და არც პატარა ჭანჭიკებმა არ მოგწვიდოს არც ეკლესიას და არ დაგბოღმოთ იმ დაგბოღმოს ისე რომ ვიღაც სასულიერო პირები ან ვიღაცები არ განვიკითხოთ თუნდაც სიქაური მსახურები. მადლობა გიორგი, კარგი შეკითხვა. ძალიან მიჭირს ამ თემაზე საუბრის დაწყება და ვეცდები არ მიყვარს ხოლმე, მაგრამ ჩემი წირი გამოცდილებიდან გერტყვიერთ შემთხვევას რამოდენიმე კვირის წინ ჩემი ძალიან ახლობელი სულიერი შვილი გარდაიცვალა. აი ყველა რომ იცნობდა ტაძარში და ხშირი მრევლი რო იყო, ყველა წირვლაცოზე რო ესწრებოდა. და იმ დაკრძალვის დღეს შეკვეთილი წირვა იყო ბუნებრივია ტაძარში დავასვენეთ. იმავე საღამოს ძალიან ახლობელმა ადამიანმა დამირეკა და თხოვა რომ დაბადების დღე მაქო და მოდი. და ნეცნობადი სახე ახლა არ ვიტყვი. და წავედი, აი ერთი ჭიქა არ დამილევია, ერთი ლუკმა არ გადამეყლაპია. ვიჯექი და მე ხა დაიდო როგორც იციან ხო სოციალურ ქსელში ეს ფოტოები და ერთი ძალიან ახლობელი ადამიანი დაპყოლდა და მითხრა რომ ამა ვაი ძალიან ესეთი ახლობელიო სულიერიშვილი დაკრძალეთო და მე იქო გნახეთო და რაღაცა ვერ გავიგეო რა. ნუთხარ შილო თუ კარგად მიცნობ ან сахарება დაკითხული გაქვს ასე წერია რომ მოხარულებთან იხარეთ და მოტირალებთან იტირეთ. მე იქ არ მიუსულვარ საქეიფოდ და დროის გასატარებლად. იმ მოძღვარმა იმ ადამიანმა ძალიან ბევრი დახმარება აღმომიჩინა მე ადრე და როგორც კი შემიწუხებია ყოველთვის თანადგომა გამოუხატავს ჩემს მიმართ. ეს შეიძლება იქ არ მესიამონა იქ ყოფნა გიორგი, მაგრამ ჩვენ ესეთი ტიპიკონი გვაქვს სასულიერო პირებს რომ ხან ჭირში ვარ და ხან ხინში ვარ ადამიანთან არ წახვიდე იმიტომ რომ აი ახლა ჩვენ ტაძარში გლობალა გამოცხადებული ხო წარმოუდგენელია სულთმოფენობა, სული შაბათი რატო არის? წინა შაბათია მიცვალებულთა და მერე კვირა სულთმოფენობაა, ხო? ყველა დიდ დღესასწაულს თითქმის წინ უძღვის მიცვალებულთა ხსენება. ჭირი და ხინი არიან ძალიან ახლობლები. აი ახლა მე რო ეთერში მოვედი გიორგი, შეიძლება ითქვას, რომ ძალიან არ ვიყავი განწყობაზე, მაგრამ ჩემი განწყობა არავის არ უნდა მოვახვიო თავზე და მევალდებული ვარ ადამიანები ვანუგეშო და წმინდა წერილი ვიქადაგო. ეს არის თავარი. და ხა თუ ვინმე მარიცის რა ფუნქციები გააჩნია ეკლესიას და ეკლესია რომ ყოველთვის ხალხის გვერდით არის, ძალიან გამეჭირდება ვინმეს ეს დაუმტკიცო.
Ხო, ახლა თუ ადამიანს თვალები აქ და ვერ ხედავს და ყურები აქვს და არ ესმის, ეს აია წინასწარმეტყველი სიტყვებია, ეს არის საუბარი იმაზე, რომ განკაცებული მესია დაიარებოდა საზოგადოებაში და ხედავდნენ და ვერ ხედავდნენ, ესმოდათ და არ ესმოდათ, ხო? თვალები ჰქონდათ, მაგრამ ვერ ხედავდნენ, ყურები ჰქონდათ და არ ესმოდათ. Როცა ადამიანს გონება დაკეტილი აქვს და აი აქ ჩაკეტილი აქვს შუბლი, ხო? თვითონ იესო ქრისტეს ვერ დაინახავს ახლა, რომ ჩამობრძანდეს ზეციდან. Თუ განწყობა არ აქვს. Მაგრამ არიან ადამიანები, გიორგი, რომ მათ ცხოვრებაში რაც ხდება, ყველაფერს ღმერთს მიაწერენ და შეიძლება მართლა ამ შემთხვევაში არაფერ შუაში არ იყოს ღმერთი, თუმცა მეტი ყოველთვის ყველაფერი შუაშია, მაგრამ აი რაც ხდება, ხო, ყოველთვის ამბობენ, რომ მადლობა შენ და ღმერთო. ხანდახან ცოტა ესეთი ნაკლებად მორწმუნე მეცენატები ღიზიანდებიან ხოლმე, მე მითხრეს, აი მამაო, ეხა ადამიანს რომ დაвихმარეო და ამბობს, რომ მადლობა ღმერთო და განამეუბნებაო, რომ მადლობაო თქვენ და ნოთხარი ჩემო კარგო, შენ არ გესმის რა. შენ რომ ღმერთს შენთვის არ მოეცა მადლი, შენ ვერ დაეხმარებოდი ამ ადამიანს. ძალიან ძველი ადამიანსაა ფული, მაგრამ არა აქვს შეგნება, რომ ვინმეს დაეხმაროს, ხო? აქაც ღმერთმა უნდა მოქცეს შენ გარკვეული ბიძგი და მადლი, რომ ადამიანს დაეხმარო. იოანე ოქროპირი იმეორებს ამას, პოლიკარპე სმირნელი ამბობს, სიბძნე ზირაქისაში წერია, ძალიან ხშირად წერია ეს სიტყვები, გაიოფლოს მოწყალება თქვენ ხელში, სანამ არ გაიგებთ მისეძლო. თანადგომა აუცილებელია, მაგრამ უნდა ვიცოდეთ, ვის უნდა დაუდგეთ გვერდით. Და ხშირად არის ხომ ახლა არ მიწყინონ ჩემმა სულიერმა ძმებმა, სასულიერო პირებმა, ისეთ ადგილებში და ისეთ მიტინგებზე და ისეთ გარკვეულ გამოსვლებში ვხედავთ სასულიერო პირებს, იქ ისინი არ უნდა იდგნენ, იმიტომ რომ ამით ეკლესიის ავტორიტეტი ზარალდება. ეკლესია ყოველთვის არის დედა და მზრუნველი ორივე მხარის, ოპოზიციის და პოზიციის. ასე რომ ეკლესიას არ აქვს უფლება რომ თქვას, რომ აი ეს კარგია და ეს ცუდია. ყველა უნდა დალოცოს და ყველას უნდა შეაგონოს. არ აქვს უფლება არანაირად წინ დააყენოს რომელიმე და უკან დააყენოს რომელიმე. საკმარისია ეს გააკეთოს, ადამიანი ბრკოლდება და აღარ მოვა ეკლესიაში და იტყვის, რომ აი მამაო იყო ამათ მიტინგზე, მამაო იყო აქ, ეპისკოპოსი იყო იქ. სასულიერო პირი იქ უნდა მივიდეს, თუ ჯერ კურთხევა ექნება პატრიარქის, ხო? აუ კურთხევით ხდება ეს ყველაფერი და საპატრიარქოს განცხადება უნდა გააკეთოს, საპატრიარქოს ასე თქვათ, აზრი უნდა წარმოთქვას. ან თქვას, რომ მე ახლა ჩემი სახელით ვლაპარაკობ და ეს არ არის საპატრიარქოს განცხადება. ამას აუცილებლად უნდა მივაქციოთ ჩვენ ყურადღება, იმიტომ რომ მეც ძალიან ხშირად იბნევა ხალხი და ვერ იგებს, რომ აი იმათთან ერთი მამაო იყო, მეორეთთან მეორე მამა იყო, მამაო იყო და სამწუხაროდ დამკვირვებლები არიან. ჩვენ ვდგევართ იქ, სადაც არიან ყველაზე გაჭირვებული ადამიანები, სადაც ყველაზე ძალიან წყურიათ სიმართლე, სიყვარული, სიხარული აკლიათ და ბედნიერება. ეს ყველამ უნდა იცოდეს. არ შეიძლება ეკლესია მხარე იყოს და მოუწოდოს ვინმეს, აი ამ ადამიანების მოკლედ ჩაქოლეთ, ან ეს გააკეთეთ, ან ეს გააკეთეთ და ეს კი ყველამ უნდა იცოდეს, ან იცის, მაგრამ სამწუხაროდ ხედავთ, რომ ცოტა სხვანაირად არის და მერე ისმის ძალიან ბიძური ცილისწამებები ეკლესიის მიმართ და ამბობენ, აი ან ჩუმად არის ეკლესია და რატომ აქ არ არის ახლა საპატრიარქო, ან რატომ არის იქ და ასე შემდეგ. Ну, ყოველთვის ვაკვირდები ამას და მიხარია, რომ ჩვენ ძალიან გონივრულ ნაბიჯებს ვგავთ და საპატრიარქო ყოველთვის არის იქ, სადაც უნდა იყოს. Да, ту вигацис дакрулзе ჩვენ არ თამაშობთ და ვიгаცის წისქვილზე წყალს არ ვასხავთ. ეგ იმას არნიშნავს, რომ ჩვენ გული არ გტკივა რაც ქვეყანაში ხდება და მოგწონს ძალიან რუსები თქვათ, ან რაღაც ასეთი. როგორ შეიძლება, რომ ვინმეს ოკუპაცია მოწონდეს, ვინც გინდა იყოს, გინდა რუსეთი იყოს, გინდა თურქეთი იყოს, გინდა ჩვენი მოძმე ქვეყნები იყოს, მეზობელი ქვეყნები აღარ დავასახლებ და არავის არ გავაღიზიანებ. ეს როგორ შეიძლება ვინმეს მოწონდეს, მაგრამ მე მინდა შევახსენო ყველას იერემია წინასწარმეტყველის წინასწარმეტყველებიდან, როცა ერი იყო ძალიან გადაგვარების გზაზე, იერემიამ რკინის უღელი დაიდგა კისერზე და დადიოდა და ქადაგებდა, რომ თუ თქვენ არ გამოსწორდებით, ერი ჩავარდება აუცილებლად მონობაში და ასეც მოხდა, რომ მერე ნაბუქოდონოსორმა დაიპყრო ისრაელი. ხოლო კიდევ ვიმეორებ, რომ მე არ ვიძახი, რომ ეს კარგია რომ ასია, მაგრამ ადრე იყო ნაბუქოდონოსორი, შეიძლება ახლა არის პუტინი, ხო? შეიძლება კიდე სხვა იყოს და ასე შემდეგ. ეკლესია მონობას არასდროს არ მიესალმება. ესე იგი ყველაზე
თავისუფალი ადამიანი არის მართლმადებელი ქრისტიანი, ვინც მორჩილებაშია და ვისაც ჭეშმარიტი აღსარებულობა გააჩნია, იცავს წმინდა წერილს, სჯულის კანონს და ყავს სულიერი მოძღვარი. ასეთი ადამიანი არის ყველაზე თავისუფალი ადამიანი, თავისუფალი ცრუ სწავლებებიდან, თავისუფალი ცრუ მანკიერი თვისებებიდან და გარკვეული ფობიებიდან. ეს ადამიანი ყოველთვის არის მოლოცველ მდგომარეობაში, მოსიყვარულია, იმედი აქვს, რომ ერი რო გამოსწორდება გავლენ ჩვენი, ესე ვთქვათ, გარკვეული ოკუპანტი ქვეყნები და აუცილებლად ერთხელ და სამუდამოდ ქვეყანა განთავისუფლდება ამ უამრავი ოკუპანტი ქვეყნებისაგან. ასე რომ აი მე ვფიქრობ, რომ ეკლესია თუ ვერ დააფასა ადამიანმა და ეკლესიაში არ მოვიდა, მაშინ ის იქნება უბრალოდ ძალიან ძიმე მდგომარეობაში და ძალიან დამწუხრებული. ძალიან კარგი წიგნი გამოვიდა, მე და პატრიცემულ მაყურებელს ურჩიო, არის ლინკიც ამისი ჩემ გვერდზე წევს, წერილი ათონიდან ითარგმნა ეს ქართულად და ათონელი მამები და ერთი მონაზონი ვერონიკა ქართველი ქრისტიანებისთვის რაღაცა კონსპექტის სახე აქვს ამ წიგს ქადაგებენ და გვაძლევენ შეგონებებს. ესეთი მაგალითი მინდა მოგიყვეთ, რომ აი თავისუფლების და ბედნიერების გასაღები ქრისტეს ჯვარზეა ჩამოკიდებული. ახლა და საინტერესო სიტყვებია. ანუ შენ თუ გინდა თავისუფლება, თუ გინდა აღდგომა, თუ გინდა ამაღლება, აუცილებლად ჯერ ჯვარცმა უნდა გაიარო. ჯვარცმა უნდა განიცადო, რომ შემდეგში აღდგომა მოხდეს და ამაღლება მოხდეს. ჩვენ გვინდა ესე იგი მონობის გარეშე, აი ეგვიპტიდან გამოსulis გარეშე, ჯერ ხომ მონობაში ვარ ჩვენ. მე არ ვერ ვიტყვი, რომ ჩვენ გამოვედით მონობიდან. ჩვენ რომ გამოსულები ვიყოთ მონობიდან, ამ მდგომარეობაში არ ვიქნებოდით. შეიძლება ზოგი ფიქრობს, რომ გამოსულები ვართ მონობიდან და უდაბნოში დავხეტიალობთ, ხო? ეს არის კლასიკური მაგალითები. და ჩვენ რომ ახთქულ ქვეყანაში შევიდეთ, ჯერ უდაბნო უნდა გავიაროთ და უდაბნო 40 წლის განმავლობაში გადალახა ებრაელმა ერმა და ორი ადამიანი შევიდა ახთქულ ქვეყანაში, ისუ ნავესი და ქალები. ქალები ეს სახელია. მოსეც კი ვერ შევიდა ახთქულ ქვეყანაში, იმიტომ რომ დაბკულდა რაღაცაზე და არ მოიქცა ღვთის სათნოდ. ხა თქვენ ახლა როგორ გაგიჩნდათ კითხვა, რომ აბა ჩვენ რა გჭირს? აი ის გჭირს ზუსტად, რომ ჩვენი ერი აი მონობიდან შეიძლება ითქვას, რომ გამოსვლას აპირებს და ვადგევართ ამ გზას. ამ ერს ყავს მოსე, რომელიც არის ჩვენი პატრიარქი და გჭირდება კიდე უამრავი წინამძღოლი, ვინც გონივრულ დარიგებებს მოგცემს, რომ ჩვენ ამ მონობაში და ეგვიპტეში არ გარდავიცვალოთ. ფაქტი სახეზეა, გიორგი, რომ აი პირველი ესეთი მასშტაბური მიტინგი იყო 9 აპრილს, ხო? მე მაშინ ვიყავი 19 წლის, 18 წლის ბიჭი, საბჭოთა არმიის რიგებში მოღვაწეული ტანკისტი ვიყავი, ყოველდღე უნდა შეეთანხმებ ხოლმე ამას. ოღონდ მართლა ეხა იქ ტანკისტი ვიყავი და აი წარმოვიდგინე, იქ ჩვენ ვართ და არ ვიცით რა ხდება თბილისში და თელ დივიზიონში იყო 200 ქართველი. ყველა ქართველი შეკრიბეს და კამანდირ პალკა ქვია, ანუ პოლკის უფროსმა პოლიტიკის დარგში, ნაწილის უფროსმა გითხრა, რომ რაღაცა შეტაკება მოხდა საქართველოში, თქვენ არ ინერვიულოთ, ყველაფერი დაალაგდება, ყველაფერი კარგად იქნება და ორი კვირის განმავლობაში ჩვენ იარაღს არ გვაძლევდნენ და ვიყავით ესე რაღაც გარკვეულად იზოლირებულები. როგორც მე გავიგე ჩვენ და თქვენ კადრებიც იცით, ხო, თქვენ მაშინ პატარა ბიჭი იქნებოდი ალბათ, ხო? და აი ამ კადრებს რო უყურებ, ეს არის მაშინ ჩვენთვის ყველაზე აი ერის გამოღვიძების, ხო, სულის სიძლიერის, ერთიანობის, სიყვარულის, თავისუფლების და ასე შემდეგ. რამდენი ხანი გავიდა გიორგი იმის მერე, ხო? 30 წელი. ფაქტიურად ისევ იქა ვართ, ისევ მიტინგები, ისევ უყურით რო ოკუპანტია რუსეთი და ფაქტიურად არაფერი ერში არ შეცვლილა რა. აი ძალიან გული მწყდება, რომ ну ту амдени хани ჩვენ კიდე მონობაში უნდა ვიყოთ და კიდე ამას უნდა ყვიროდეთ, რომ რუსეთი ოკუპანტია. რა თქმა უნდა, რუსეთი ოკუპანტია. ახლა ამაზე ორი აზრი არ არსებობს, უკეთეს მე დიდი ხანია ვიცი, რომ რუსეთი ოკუპანტია და ვიღაცემა დღეს გაიგეს რუსეთი ოკუპანტია, როგორც ვიღაცემა დაარიგეს. და ჩვენ თუ გვიდა, რომ რუსეთი ოკუპანტია აღარ იყოს, თურქეთი ოკუპანტია აღარ იყოს, აზერბაიჯანი, ჩამოთვალო რა ტერიტორიები აქვს მითვისებული მათ. ირანი ოკუპანტია აღარ იყოს, ხო? ჩვენ უნდა ეშმაკის ოკუპაციიდან გამოვიდეთ. ერი უნდა გამოვიდეს ეშმაკის მონობიდან. ამას ითხოვდა იესო ქრისტე ებრაელი
ერიდან და ეუბნეოდა მათ. აი წარმოვიდგინე ფერისცვალების შემდეგ ამაღლებამდე მოციქულები პოლიტიკურ კითხვებს უსვამენ კიდევ ქრისტეს და ეკითხებიან რომ როდის აღუდგენ უფალო ისრაელს სამეფოს. მონობაში მყოფი ქვეყნის შვილები, მოციქულები, ჯერ აი უკვე მოციქულებზე მეტი სულიერება ვის ჰქონდა, ხო? და მოციქულებიც კი პოლიტიკური შეკითხებით აწუხებენ ქრისტეს და ეკითხებიან როდის აღუდგენ ქრისტეს სამეფოს, ან როდის დამთავრდება ოკუპაცია რომაელების და როდის გაბატონდება ისრაელი ერი მთელ მსოფლიოზე წარმოვიდგინე და ქრისტე ეუბნება რომ არ არის თქვენთვის მოცემული დრო და ჟამები რომ ეს იცოდეთ რომ სანამ არ განთავისუფლდები თქვენ ისით რომ 19 საუკუნე ებრაელი ერი სახელმწიფო არ არსებობდა 70 წელში 67 წელში დაახლოებით ვესპასიანემ რომის იმპერატორმა აიღო იერუსალიმი და თქვა შემდეგი სიტყვები რომ ამათი ღმერთი რო არ დამხმარებოდა მე ამაზე ვერ გავიმარჯვებდი. სამი გოდოლი ჰქონდა, სამი გალავანი და მიწასთან გაასორეს ბოლოს, ხო? და მერე მისმა შვილმა დაამთავრა ოკუპაცია. და 19 საუკუნის მერე მეორე მსოფლიო ომის შემდეგ გაერო რო იქნება სტალინის რეზოლუციით იქნება ისრაელის სახელმწიფო. 19 საუკუნე ხალხო და ჩვენ ახლა 30 წელი გავიდა, ალბათ კიდევ რამოდენიმე ათეული წელი გჭირდება, რომ გამოვიდეთ ეშმაკის ოკუპაციისგან სულიერად და დარწმუნებული ვარ, რომ აი ჩვენ მოვესწრებით, რომ რუსეთი გავა საქართველოდან და სხვა ოკუპანტი ქვეყნები, რომლებიც არ ჩანან და ჩვენ ჭკვაზე გვარიგებენ ხშირად და იმათი დადგმული სპექტაკლებით იმართება ძალიან ბევრი წარმოდგენები ბჭყალებში, ჩვენს ქვეყანაში არა ვართ გაუნათლებელი ხალხი და კარგად ვიცით რა, საიდან რა როგორ მოდის. თუ ისინი გვეტყვიან ეს დასაჭერია, უნდა დაიჭირო, თუ გეტყვიან ხელი არ ახოთ, არ უნდა დაიჭირო. აი ხა არ არის ჩემი საქმე, მაგრამ ერთი რამე მინდა ვიცოდეთ, რომ ეკლესია არის ზუსტად აი ეს ღვთივკაცობრივი სხეული, სადაც ერი უნდა გაერთიანდეს გიორგი. რაც მეტი ადამიანი მოვა ეკლესიის წიაღში, ერი განთავისუფლდება ეშმაკის მონოპიდან. თუ არ მოხდება ასე, ჩვენ დარჩენილ ცხოვრებას გავატარებთ თავრობის სასახლის წინ და სულ ასე ვიქნებით ჩვენ და ჩვენი შვილები, მარტო ესე ურა პატრიოტიზმი, ყვირილი ქულების დაწერა, ვიღაცეების, მერე თანხის დარიგება, აბრამდენი იყავით, ამდენი კაცი გამოვიდა, რამდენი გუშინი იყო, დღეს რამდენი ვართ და ასეთი რაღაცეები. სიცხვილია ხალხო რა, ესე ხო ჩვენ ვერაფერს ვერ გავაკეთებთ, არა პირიქით, უფრო მეტი ოკუპაცია მოხდება ჩვენი ქვეყნის და ასეთი ქმედებებით, ხო? მე ფიქრობ, რომ ერი ისე მონობაში დარჩება რა და გთხოვთ შემოძვირფასე, ვისაც კი ვართ საქართველოს იარა, ყველა მოვიდეს ეკლესიაში და ეკლესია გაგათბობთ, ჩაგაცმევთ, დაგახურებთ, გაკურთხებთ, გაზიარებთ, დაგაყენებთ ფეხზე და ყველაფერი კარგად იქნება. დიახ, დიდი მადლობა მამაო და რავი სამწუხაროდ ხდება ხოლმე ისე, რომ აი სულ ეკლესიის წინააღმდეგ ისეთი რაღაცები ხდება, რომ ადამიანებს ყველა მოსასვლელ გზას უჭრიან. და დღეს ადამიანები არ ვიცი ხა ზოგს თავისნებაზე რაღაც მოთხოვნა უნდა რაღაცა, მაგრამ ანუ ჩვენ რა უნდა ვქნათ, აი თვითონ ეკლესია რანა ბიჯებს დგავს იმისათვის, რომ სიტყვაზე იციათო. თქვენ ვინაიდან ამბობთ, რომ აი სიტყვაზე აი ეს მინდა, რომ შევაგნებინოთ ადამიანებს, რომ აი ეკლესია არის ყველასი, ხო? ყველასათვის არის, კონკრეტულ მხარეს ვერ დაიჭერს, მაგრამ ვიღაც ადამიანი ამბობს, რომ მე არ მსიამოვნებს რა ის ვიღაცა წინათ 9 წელი რომ აწამებდა, ის ადამიანი ეკლესიაში რო არის, მე იმასთან ერთად ვერ დავდგები. სიტყვაზე ამბობ, ხო? ანუ აი ამ შემთხვევაში აპასუხი არის ამასთან დაკავშირებით, იმიტომ რომ ხშირად ხდება ხოლმე, რომ ეკლესიაში ჩვენთვის მიუღებელი ადამიანები დგან, ან თუნდაც თავრობის წევრები დღევანდელი, ხო? მე მაგალითად ძალიან არ მსიამოვნებს ხოლმე, რომ რაღაცა აი რაც კონკრეტულად მათ გამო რაღაცა იკეტება ადგილები თუ რაც იქნება და ისინი დგანან ხოლმე რაღაცა მიღებულნი არიან და ვიღაცა მართლამ ლოცველი ვერ შედის იქ ეკლესიაში. არ მსიამოვნებს, ეგერ ხდებოდა იმ ცხეთაში, ცხეთობას აღარ დადის ხალხი, იმიტომ რომ გადაკეტავენ ხოლმე და 20 კილომეტრები ატყუებენ ხოლმე ხა. ამ შემთხვევაში ხა აი თუნდაც რაც ცუდი ხდებოდა წინათ ისიც დარჩა. უბრალოდ სახეების გამოსვლა ხო არ უნდათ ადამიანების, ხო? უნდათ რომ ის რეჟიმის სისტემა შეცვლილიყო, თორემ სახეებზე ხო არ იყო მარტო ლაპარაკი, ხო? იგივე დარჩა და უფრო გაუბედურდა, ხო, ის სისტემა, ხო? და ის ყველაფერი, ხო, ხო ხედავთ, ხო, ამათ ყველაფერს საერთოდ, იმიტომ რომ ძალიან ცუდი ვითარებაა ხო ამ შემთხვევაში საქართველოში და აი ეს როგორ უნდა უთხრათ იმ ადამიანებს, მამა, ვინც არის მლოცველი, ვინც არის კაი ადამიანი, ხა თქვენ რომ ამბობთ, რომ ეკლესია მოდი გაგათბოთ, კარგად მიგიღებთ რაღაცა, ის ადამიანი გეუბნება, რომ ეს სვეტი ცხოვრება იყო და ჩამოვედი და შესასვლელში მე იქ 20 პატრული დამხვდა, იმიტომ რომ 4 მინისტრი იყო იქ შესული და მე არ შემომიშვეს და ვერც ვეზიარი უკან წამოვედი და კარგად იყავით, აღარ მოვალ ძმო.
ესე იმედი ბევრს აქვს გაცრუებული ამ ხრიდან. აი ეს როგორ უნდა დავარეგულიროთ, იმიტომ რომ ისედაც ეკლესიაში მოსასვლელი გზაც არ რთულია ეშმაკისაგან. კიდე საცრუს ეკლესიაში მყოფი ადამიანები რომ კიდე სხვანაირად ისეულები რომ კიდე მათ გამოც არ მიდიხარ ძალიან ძნელი არის მერე, ხო რომ მიხვიდე რთული არის. აი ეგეც უყურებენ, ყველაფერი მოქმედებს ადამიანზე სანამ მიხვალ ხო ეკლესიაში, იმიტომ რომ მას ბძოლა აქვს, ხო? ამ შემთხვევაში მომო რა შეიძლება ამ ადამიანებს უთხრათ, იმიტომ რომ წესრიგი და რაღაცა მათ სხვანაირად ესმით, იმიტომ რომ ეკლესიაში მოდიხარ რომ გაგათმონ და ამ დროს შეიძლება ყველაზე დიდი სიცივე იქ დაგხვდეს იმ წამს, იმიტომ რომ მოსასწრული ხა ძალიან ბევრი მლოცველი ადამიანი გარეთ რჩება ხოლმე, იმიტომ რომ შიგნით რო ამ მინისტრი არის მოსული და რომელიც ხვალე რომელსაც ეკლესია გააკრიტიკებს სიტყვაზე, ის მინისტრები არიან მოსული და მათ გამო ჩაკეტილი არის ჭიშკარიის და ნუ ვერ მოხვალთ ბოდიშით რა თქვენ ხა იქით გადგით 1000 კაცი და აქ 3 კაცი და შემოღობიჩი. აი არ მოსწორთ ეს ადამიანებს რა. ბოდიში ხდი აი ხა მამო, იმიტომ ვსვარ განა, იმიტომ ვსვარ ამ კითხოს, მე ვარ თქვენი ოჯახის წევრი და შენ იცი რა, ეგ მაინტერესებს დიახ. ეკლესიის კარებს არავინ არ კეტავს. თუ სამთავრობო დელეგაცია მოდის და ამ პრემიერი იქნება თუ პრეზიდენტი, მათ აქვს თავიანთი ტიპიკონი, მათი განრიგით უნდა მოვიდეს დაცვა და ჩადგეს. ეს ეკლესიას არ მოწონს დამერწმუნეთ და ეს ეკლესიის ნებით არ ხდება. არ შეიძლება რომ უთხრას სიტყვაზე, ანუ ეგ მაინტერესებს, თუ იქ რაღაც საშუები რაღაცა უთხრას, აქ მეული მოდის და ძალიან დიდი ბოდიში. ხო, ბედა შენ მაგას ვერ გადავწყვიტავთ გიორგი, მაგრამ ვისაც ლოცვა უნდა, ხა ბედა შენ ეს არ დაგვაბრკოლებს. მე სულ არ შევა. აი ბურავთ იმ გულნატკენ ადამიანებს, თუ შეიძლება რომ უთხრა. ხო ხდებით, ანუ მე მინდა რომ ეს ეკლესიაში რაღაც არ მოდის, აი მოვიყვანთ. აი რით შეიძლება რომ იმ ადამიანს უთხრას, აი სიტყვა ვერ შემოვიდა და წევლის ვიღაცას რომ აი რა ცუდი ადამიანი, წევლის ყალებში გეუნებთ ხომ ხი რომ ის ადამიანი გიორგი ვინც პოლიციამ დააპკოლა და არ შეუშვა და წევლას დაიწყებს. არა, წევლას არ გეუნებით, სიტყვაზე ვახსენე. ამ დააპკოლდეს კაცო, მე თუ მორწმუნე ვარ, იქავე გავჩერდები და იქიდან დავიწყებ ლოცვას და ის მადლი რომელიც მე უნდა მიმიღო, იქ მივიღებ. არ არის მაიზამაც საჭირო რომ ეხლა აი გინდა თუ არა გამატარეთ და მე უნდა მინისტრი რატო დგა და მე იქ რატო არ დგება. კარგი მორწმუნე ადამიანი არ დაგკოლდება და ვინც ახალბედა და ცოტა ნერვიულია, ეს ადამიანი ჯობია დაფიქრდეს და ნუ განეკითხავს ეხლა ეგ საპატრიარქოს და ეკლესიას, ვაი რატო არ შემიშვეს და ადამიანებს უფალი უშვებს ეკლესიაში და არა პოლიცია და ასე შემდეგ რა. არაზოს არ დამწყვეტია გული და არც არავისგან ისეთი მორწმუნესგან არ გამიგია რომ მე არ შემიშვეს და გაბრაზებული და ასე შემდეგ. ვინც მცირედ მორწმუნეა და გაბრაზდა, შენდობას ვითხოვთ მათგან და ამის მერე ეცადო ნუ რომ აღარ წავიდნენ, როცა იციან რომ ასეთი რაღაცა რომ დაინახავს რომ მალე წავა პრემიერ-მინისტრი ან მინისტრი, ხო მერე შედი და მერე შეგიძლია რომ წირვას ბოლომდე მაინც მიუსწრო და მერე მოისმინო ქადაგება ანეზია, რომ ეს დიდი პრობლემა არა. ესეთი საინტერესო რამ მომიკითხე ზეგან ზეგნი რომ დავასახელე იმ ციკში რომ საყრობილის კარები დაკეტილია და შიგ ძალიან ბევრი ხალხია და ტაძრის კარები ღია და არავინ არ შედის. აი წარმოვიდგინე საყრობილში რამდენი ხალხია და კარები დაკეტილია, ხო? საყრობილის კარები რო გააღო, ხო, სულ ყველა გამოვა იქიდან, ხო? და დაკეტილია და ბევრი ხალხია. ტაძრის კარები ღია და ძალიან ცოტა ხალხია. აი ამ განაპირობა რო ეს აი მიხედავთ იმისა რომ ყველაფერი კეთდება იმისათვის. იმ განაპირობა ადამიანების უმადურობა თუ უსაქმო აი რამდენი აზრები ცარიელდება, ციხეები ივსება. ეს დაიმახსოვროს უყოლა. სამანტყოფოები და ციხეები ივსება მაშინ აზრები როცა ცარიელდება. როცა სკოლაში ბიბლიას არ ასწავლენ და როცა სკოლაში ღმერთს არ უშვებენ სასულიერო პირის სახით. აი მე ციხეში უწევთ ღვთისმეტყველებაზე საუბარი ღდლებს პატიმრებთან. როცა იმათ კარგი იყო რომ ბიბლია სკოლაში მოესმინათ და მე დამნაშავეები რომ აღარ ყოფილიყვნენ და ბევრი რამე რომ აღარ დაეშავებინათ. გამიგე. სპეციალურად გამოაძევეს ღმერთი სკოლიდან და გამოძევებული ღმერთი ეხლა შედის საპყრობილეში, სავანტყოფოში, რაცა ძალიან ბევრი სნეული და ბევრი მსჯავდებულია. თუ საბავშვო ბაღებიდანვე სამშობიარობიდანვე სასულიერო პირები იქნებიან ადამიანების გვერდზე, აი ეხლა იმორიგეოს სასულიერო პირმა ნებისმიერ სამშობიაროში, ხო, მომაკვდავი იბადება, ავანტყოფი იბადება, მონათლოს, დალოცოს, ის მშობლები ხო მორწმუნეები გახდებიან გიორგი. ერთი საინტერესო ამბავი გავიგე, ახალგაზრდა გოგონა გარდაიცვალა, ესეთი მშობლები ყავდა მაინც და მაინც დიდი მორწმუნეები არ იყვნენ და არც გარდაცვალების მერე არ დადიოდნენ ისინი ეკლესიაში. ერთხელ მშობლებს მოუნდათ რომ ზამთარში თოლში ჩასულიყვნენ შვილის საფლავზე.
ჩადიან და საღამოა და ხვდებათ მოზღვარი, რომელიც პანაშვით სიხდის. და აი მიხვდნენ, რომ რაღაც არსებობს რა. არილოდი არ უნდა ყოფილიყო ასეთ მოზღვარი რა. არც საღდგომა იყო, არც ასეთი დღე არ იყო და რაღაცნაირად გულმა გაუწიათ შვილი საფლავზე. თოლში ჩადიან და მისი შვილი სულიერი მოზღვარი დგას და იხდის პანაშვიც და აი ეს мама მითხრამე, ჩემი ახლობელია მამამისი, აი მაშინ მივხვდიო რომ უკვე რაღაც არსებობს რა და იმის მერე ეს ადამიანი არის ეკლესიური გახდა. ამიგა იქ მე ცოტა ცხოვრებაში იმიტომ კი არა მივიდა გიორგი ახლა რომ აი ზამაიც აი პატრიარქი დავინახო და იქ რაღაცა არა როგორც წამოვლენ მერე მივალ და მუხს მოიყრი მე იქ კვართან მივდივარ და წმენით მივდივარ რა და ვინც ცირად მოწმუნეა ცირე წინააღმდეგობა მაინც დააბრკოლებს რა და ასე რომ ეს ამაზე გულსადგენი არაფერი არ არის რა უფლის გზაზე მიმოვალ ადამიანებს ვერავინ ვერ დააბრკოლებს საწუხაროთ არიან რომ არკოლებენ და ამაზე წერია რომ წისქვილის ქვა ჯობია დაიკიდონ ვიდრე ჩემს კერ მომავალი ადამიანები დააბრკოლონ ხო ეხა ისეთი დროა გიორგი რომ აი შენ საკვირდები რომ მომსვლელი ეკლესიაში მოდის და წამსვლელი მიდის. არ გინდა ხავს აი ადამიანი დიდი ხანი დადიოდა და ვეღარ ხედავ იმ ადამიანებს ეკლესიაში და რო ნახავ იცი რა ძმაო, შენ სადეკავე მე რო დავდიოდი და ეხლა აღარ დავდივარ. ნახე რა ხდება და აღარ დავდივარ. ესე იგი ამდენი ხანი რატო დადიოდი? პატრიარქის გულისთვის დადიოდი და რომელიმე სასულიერო პირის გულისთვის დადიოდი? თუ სულის ხონებისთვის დადიოდი? თუ ადამიანი ეკლესიაში სულის ხონებისთვის დადიოდა, ისე უნდა იაროს განხთობისთვის, ხო? და თუ მოდას იყო აყოლელი და ვიღაც კონკრეტულ სასულიერო პირზე იყო შეყვარებული, ან იმისი რაღაც მოწონდა, ხო? და აი ის აღარ დადესან, გადაიყვანესან, გარდაიცვალა, აღარ დადიან მერე ეკლესიაში. ეს რას ნიშნავს? ეს ნიშნავს, რომ ეს ადამიანი სხვა რამის გამო დადიოდა ეკლესიაში რა და გთხოვთ შემოკარგებულ რომ ეკლესიაში ახლა პეტრე პავლობის მარხვა რაღაც ერთი კვირაღა დარჩა ფაქტიურად, ხო? დავიწყოთ ეს ბოლო კვირა მაინც ვიმარხულოთ. მოუძებნოთ ჩვენი დავიწყებული მოძღვარი, ან ახალი მოძღვარი მოვიზიოთ. აღსარება ჩაობაროთ, ვეზიაროთ პეტრეს და პავლეს ვთხოვოთ, რომ ჩვენი ქვეყანა დალოცონ და აკურთხონ. შეეწიონ ჩვენ პატრიარქს, შეეწიონ პოზიცია, შეეწიონ ოპოზიციას. ერთხელ და სამუდამოდ გავერთიანდეთ სიყვარულში, ქრისტეში, თავდაბლობაში, უბრალოებაში, მადლში და რა ვიცი, ეს არ ხდება გიორგი სამწუხაროდ და ყველას გონია რომ ეკლესიაც ერთ-ერთი რაღაც არასამთავრობო ორგანიზაცია პრორუსული მაინც და მაინც და თუ ხარ მართლმადიდებელი, ესე იგი პრორუსული ხარ და რა გამოდის, დასავლეთი არ გიყვარს, ამერიკა არ გიყვარს და ისა ხარ რა, რაღაცა კაკებეშნიკი ხარ და ასე შემდეგ რა. რა ვიცი ხოლმე, მე გვა ჩვენსათები არა ვარ და არც მეგულება ადამიანი ესეთი ეკლესიაში შემოსილი თუ შემოსავი რომ ნამდვილი მართლმადიდებელი იყოს და რაღაცა ამბიციები აწუხებდეს, რაღაცა პოლიტიკური რაღაცა ესეთი რა ვიცი, დივერსანტი იყოს და ასე შემდეგ რა. დიახ, და მამო თუ შეიძლება რატო აძლევს ეკლესია თვითონ საშუალებას იმისა რომ აი ესე ილაპარაკონ რა, თუნდაც რომ შეუძლიათ ამის ლაპარაკი ყოველას, ვისაც საერთოდ უფლება არ აქვს ამის რა და თან კიდე რატო აი ბოლო ხანებში გახდა ის რომ სიტყვაზე შენი ეკლესიურობა შეიძლება ვიღაცისათვის აქილიკო იყოს, ხო? აი სიტუაცია ხო მოიტანა, ხა ძინა რეჟიმმა მოიტანა, რაც იყო ის ნაციონალური მოძრაობა და რაღაცა, მე ამათმა გააგრძელეს და ეკლესიას ფაქტიურად ის დაუწყეს დაცინა. და ეკლესიურ ადამიანებს, იმ ადამიანებს, ვის ხარჯზეც საქართველოს დგას, ვის ლოცვის ხარჯზეც და ვის მოთმინების ხარჯზეც დგას, თორე ეკლესია მოთმინებას რო ასწავლის ადამიანს და იმ მოთმინებით ამათ რო იტანს სიტყვაზე, ხო? ეგ რო არ იყოს, ხო, გადაულიდნენ ამათ, მთავრობა იქნება თუ რაც იქნება, ხო? ეკლესია არის პირველი, რომ რაც არ უნდა შენი ცუდი მთავრობა იყოს, ხო? ადი კიდე მოითმინე, ღვთისაგან არის, აიტანე, დაითმინე, ილოცე მასე და ასე შემდეგ, ხო? აი ამ შემთხვევაში მამო, რატო აი ჩვენ ხო არ აი ცოტა იმაში, აი რაღაც თუ თავდაცვის იმაში ვართ პოზიციაში, რაღაცა იმიტომ ხირო წეგან, იმიტომ ახსენე, რომ არ შეიძლება სულ აი კარგი ხო შეიძლება რომ დაინახო იქ მართლა სადაც კარგი არის ხო? ამდენ ადამიანს ეხმარება სულიერად, ამდენ ადამიანს თავი არ მოაკლევინა, ამდენ ადამიანს შეეწია ხო? და ამდენი ადამიანის ბედნიერება ისახა იმ ეკლესიაში ჯურის წერები იქნება თუ ნათლობები ხო? ამ შემთხვევაში და მე ვიცნობ იმდენ მღვდელს და სასულიერობის რომელიც აი მართლა ადამიანები მათი ცუნთქავენ, ეგენი რო არიყვნენ, ბევრი ადამიანი ვერ იქნება ამ ქვეყნად, ხო? ჯერ თუნდაც პატრიარქის ის რა არის, რომ მესამე ბავშვი უნათლავს და ამის მე როგორ აიწია, ხო? შობადობამ, ხო, საქართველოში. აი ამ შემთხვევაში, მამაო, რატო შეიძლება, რომ ეს არ დაინახოს ადამიანმა
და ანდა ჩვენ რატომ უნდა ვიმართლოთ სულ თავი? აი რატომ უნდა იყოს, ვერ გავიგე. აი ის ადამიანები არ მესმის ახლა ესეთ სიტუაცია, რომ ის ადამიანები, ვისაც სიტყვაზე ნაციონალური მოძრაობა შეიძლება აქოს, ეკლესია როგორ უნდა ლანძღოს იმ ადამიანმა, ხო? ან ოცნება რო აქოს, იმან როგორ უნდა ლანძღოს ეკლესია. ეგეთი რაღაცები არ მესმის საერთოდ, იმიტომ რომ ეს არის ყველაზე დიდი უსამართლობა. თუ ვიღაც პოლიტიკურ პარტიაში, რომელიც ძალიან ცუდად იქცევა, ვერ ხედავ ნაკლს ეკლესიაში, როგორ ხედავ? ეგეთი თვალი როგორ გაქვს? ეგეთი რომ იქ ვერ ხედავ და აქ ხედავ, ხო? იორი ცოტა შეიძლება დიახ, ესეთი მყახე პატერიკი უნდა მოუყვე. მოხერით, გეხვიჭე ცოტა ეხ თქვენებულიც გმართეთ რომ გიცნოთ ხალხო. იულიანე განდგომილია, ეკითხება ქრისტიანებს. იულიანე განდგომილი ხადრე იყო მორწმუნე, შემდგომში განუდგა ეს სახელიც იქიდან მოდის, ხო? სადარიო თქვენი გალილეველი დურგალი, ქრისტეზე ეუბნება. ეხლა რასაკეთებსო? დასცინის რა წარმოიდგინე. ხო ხდები ეხლა გალილეველი დურგალი, მასხოვარზე რომ ამასეთყვი, ხო? კუბოს აკეთებსო ერთმა ქრისტიანმა უთხრა, იწინასწარმეტყველა თქვენთვისო. ხლა მოს მე როგორ გავუბედავდი, ხო? და ცოტა ხანში სპარსელებთან ომში იულიანე განდგომილი მოკლეს და სიკვდილის წინ ასეთი სიტყვები თქვა: გაიმარჯვე გალილეველო. გალილეველი იესო ქრისტე გამარჯვებული ღმერთია და ყველამ დაიმახსოვროს რა. შეიძლება ჩვენ მოგვერივნენ, ჩვენ შეიძლება ძალიან ბევრი ცილი დაგწამონ, შეიძლება გლანძღონ, შეიძლება თქვან რა ჩვენ ცუდები ვართ, ასეთები ვართ, პატრიარქი განეკითხონ, ეპისკოპოსები ვბლები, მაგრამ ჩვენ გამარჯვებული ღმერთი გვყავს, ჩვენ ცოცხალი ღმერთი გვყავს და ღმერთი ყველა სათანადოდ მიუზღავს იმას, რაც დაიმსახურა. მე თუ დავაშავე როგორც მოძღვარო, მეც დავიჯები და ვინც დააშავა, ისიც დაიჯდება, მაგრამ ნუ ვეხუმრებით ეკლესიას, ნუ დავცინით. ერთ-ერთი იარაღია ცილისწამება და ცინიზმი, დაცინვა ეკლესიის მიმართ. როგორც კი ადამიანი დაიწყებს ეკლესიაში, ეს კაცია თუ ქალია, ან ქმარი დასცინის, ან ცოლი დასცინის, ან მეგობრები დასცინა, მოიცა რა, რომელიც აუ 90-იანებში ხო არა ხარ, აღადროს ეკლესია, ვერა ხედავ ეკლესიიდან ხალხი მოდის და ხედავ რა ხდება ეკლესიაში, ციანიდი და ასეთი რაღაც რაღაცეები, ხო? აი ეს არის ძალიან ცუდი რაღაცა და ვთხოვ ყველას, რომ ნუ ხუმრობენ, ნუ დასცინიან, ნუ განეკითხავენ და ნუ ეთამაშებიან. ხო დავიწყე ამ სიტყვებით, რომ სად არის თქვენი ღმერთი და აი სად არის ქრისტე, ახლა გიშველოს თქვენ და სად არის პატრიარქი და ასე შემდეგ რა. იქ სადაც უნდა იყვნენ. ღმერთი არის ჩვენ შორის, გიორგიო და სასუფეველი ცათა იიძულების რა. ესე ზოგს გონია რომ ეს ადვილია ცხონება, ადვილია სიარული ეკლესიაში, მორწმუნეობა ადვილია. კი, ადრე რაღაც ისეთი რაოდენობა იყო გიორგი ხალხის, რომ როა გელო ეკლესიაში და აქცინ რა, ბიჭო შენ ჩამორჩენილი ხო არა ხარ რა. ეხლა პირიქით ხდება, ხედავ ხო უკვე, რომ უკვე ძალიან ბევრი ადამიანი სამსახურში ვერ იძახის, რომ მართვას ინახავს და ბევრს უთქვავს ჩვენთვის, რომ აი არ მინდა დავიწყო საუბარი ეკლესიაზე, იმიტომ რომ დამცინებენ. ხლა რომ მარხულობ არ ვიძახი, იმიტომ რომ აი ამათ ადამიანებს უნდა შევახსენო ქრისტეს სიტყვები. რამოდენიმე კვირის სახარება იყო, რომ ვისაცო ჩემი შერცხვებაო ადამიანების წინაშეო, მეც შემცხვებაო ამა ჩემის წინაშე მათ მათ გამო, ხო? რას რა გცხვენია შედალოცული მარხვას რო ინახავ გცხვენია? მართმადიდებელი ქრისტიანე რო ხარ გცხვენია? ეკლესიაში რო დადიხარ და მოძღვარი რო ხარ გცხვენია? მაშინ მაცხოვარსაც შერცხება შენი და ამდენიც გინდა იძახო მე უფალო შენი სახელით ამას არ ვაკეთებდი, ამას არ ვაკეთებდი. გეტყვის რომ არ გიცნობ შენ მომქმედო უჯულოებისანო, ხო? მე მიმართავ გიორგი ჯერ იმათ, ვინც ეკლესიაში ვართ უკვე. ჩვენ არა ვართ კიდევ კარგი მოძღვრები და კარგი მრევლი, თორე ცოტა მეტი მრევლი მეყოლებოდა მე და ცოტა მეტი ადამიანი მოვიდოდა ეკლესიაში და იცი რა გევართ მარტო და აი წარმართები ხარ, თქვენ ეშმაკეულები ხართ, არ დადიხართ, იმდენი შეცდომები დაუშვით ჩვენ სასულიერო პირებმა, რომ რაც დადის ხალხი, ისიც მეკვირს კიდე მე რა. ამიტომ თუ რამე არ მოგწონს ჩვენ ხალხში და რაღაცეები, ახლა ამასთან ერთმა მოძღვარმა დამირეკა, მამა ვიცი რა არის ციხეში რომ შევდივარ, ზედმეტად სინჯავენ რა, ოთხარი მამა მაპატიე რა. არკვეულმა მოძღვარმა რაღაცა დაშავა მეთქი მანდ და მოითმინე მეთქი რა. იმისი დანაშაული შემნა მოითმინო და არაუშავრა ზედმეტად გაგსინჯონ მეთქი რა. უნდა აიტანო. კაიო, ხმას აღარ ვიღებო, ბოდიშიო. რამე გე. ხოდა ეს რაღაცები ხშირად არის ჩვენი ბრალი. მე ახლა მას კარგად გადაგიგე, გიორგი, სულ ჩემ თავზე ვიძახი, რომ
შეიძლება ადამიანებს მოწონვარ და მაფასებელ, მაგრამ მე არა ვარ ის მოძღვარი, როგორიც უნდა ვიყო. დადგება დრო და ყველაფერს გაიგებდა ჩემზე, მე ვინა ვარ და რა ვარ და როგორი ვარ, მაგრამ მე ვცდილობ, ვიცი რომ ცოდვილი ვარ და ვაღიარებ ამას და ხშირად მეტირება, ახლა ვინმეს კი არ დავანახებ ჩემს რემლებს, მაგრამ მეტირება, იმიტომ მეტირება რომ ამხელა რამე მომანდო ღმერთმა. ნარი ყალას წინამძღვრება პატარამბავი ხო არ არის, ახლა დეპარტამენტი მახშაბარებული 20,000-მდე პატრიმარია უკვე თუ ნაკლებია მეტი არა. ხო და ამ ყველაფერს ხო გაძღოლა უნდა ხო, სულიერი შვილები, შვილები, მეგობრები, ადამიანები, რომლებიც ჩემზე განაწყენებულები არიან შეიძლება და უამრავი რამ ხო, მაგრამ მე ღმერთის იმედი მაქვს რომ ვილოცებ, რომ ღმერთი ჩემთან იქნება, ყველაფერი გამოსწორდება, მე გამოსწორდები, ჩემი ოჯახის წევრები გამოსწორდებია, მრევლი გამოსწორდება, მრევლი რომ გამოსწორდება, მათი მეგობრები გამოსწორდებია, ისინიც მოვლენ ეკლესიაში და აი როგორ მოხდება ჩვენი ქვეყნის განთავისუფლება ეშმაკის მონობიდან, როცა მეტი უფალო შემიწყალე იქნება, როცა მეტი აცხოვნე უფალო და შეიწყალე იქნება, როცა მეტი ფსალმუნები წაიკითხება გიორგი, იმაზე კი არ დაბრკოლდებიან ახლა რომ მე პატრულმა შემიშვა თუ არ შემიშვა. იერუსალიმში ჩავიდა დავით გარეჯელი და არ შეუშვეს, ხო იცი? არ შევიდა, თვითონ არ შევიდა, იმიტომ რომ არა ვარო ღირსიო, მე რომ იერუსალიმში ფეხით ჩავიდა გარეჯიდან დავით გარეჯელი იერუსალიმში და არ ჩათვალა თავისთავად საჭიროდ ღირსად რომ შესულიყო იერუსალიმში. აი ვინც გააჩერა პოლიციელმა და არ შეუშვა, თქვი რა, რომ ეტყობა რომ ერთმა არ შემიშვა, მე რომ არა ვარ ღირსი ადამიანი, რომ მომელოცა თვეთი ცხოვრება. ხო, მაგრამ ასე უარეს ხედავში იმით რომ შეუშვა. არ არის ეგ ჩემი საქმე, გიორგი. არა, მამო, აი აქ ვინ ღირსია და ვინ უღირსია, ეს საკითხავია კიდე ჯერ და არავინ არაფერი არ არის. ეხლა ცოტა რთული თემა არის, ეხლა ამას უბრალოდ მორწმუნის თვალთხედვით ამბობს თვითონ, რომ მე თვითონ ყველაზე უარესი ვარ და მაგიტომ ვერ შეხედავს, მაგრამ როცა ხედავ რომ ძალიან უღირსი ადამიანები შეშვებულნი არიან და მათ გამო შენ ვერ შედი ხარ, ძალიან რთული თემა არის. კაი, ამას დავანებო თავი, მაგრამ ბევრს ესმის ალბათ ეს ისა და ბევრ მომთხოვა და მაგიტომ გავაჟღერე და ასე იფიქრებს რომ ერთი არ შემიშვა და არ ღირსი. მორწმუნე ასე იფიქრებს, მაგრამ ჩვენ ხო ღვთის წინაშე უნდა ვიყოთ მართალი, ვინც ვიცავთ იქაურობას და რაღაც. ანუ მორწმუნე რო იფიქრებს, ეს მაგიტომ არის, რომ ჩვენ დგევართ ორი. თუ არ იქნება მორწმუნე შემოვა და აიღებს იმ ტაძარს ძალიან სიტყვაზე. ამ შემთხვევაში კარგი თ დავანებო თავი, იმიტომ რომ ზოგან ისეთ სიტუაცია თვითონ ღმერთიც გააგდეს იმ იმიდან და იყო ხო ხო ის ეგ მომენტი რო არის, რომ ადამიანი ტაძარში შედის. ხო, ადამიანი ტაძარში შედისო და ერთმა შენიშნა მისა მეორე მისა და გამოდის გულმატკენი რა და უკენა ხმა ეს მისო შენიც გამოგაგდესო მაქედანო, ღმერთის ხმა იყო, წარმოიდგინე ღმერთიც გაგდებული ყავდათ იმ ტაძრიდან. ანუ ესეთ სიტუაციებიც ყოფილა რა და დღეს კაი სიტუაცია, მადლობა ღმერთსო, ჩვენი პატრიარქი ყავს და ისასულიერო პირები ყავს, ვინც აგერ არიან ხოლმე ჩემი სტუმრები ხშირად და მამაო თუ შეიძლება ჩვენ არ ვიცით არაფრის პატიება, ხო წეგან მაგ სპეციალურად ამოვიწერე, მაგრამ თქვენი საუბრიდან გამომდინარე და სულ გვინდა ხოლმე მამაო რომ აი ესე აი არც ვაპატიებთ, არც მოძღვარს, არც არავის, ყოველას რაღაცა პრობლემის, რაღაცის წინ წამოწევა გვინდა, ჩვენ ვიყოთ მთავარია მაგრები მათთან შედარებით და ამანაც განაპირობა, იმიტომ რომ მე იმიტომ არ მიდიო რომ იქ ცუდი მოძღვარია, იქ რაღაცა რაღაცა რაღაცა. ანუ ჩვენ პატიება არ ვიცით, ჩვენ თვითონ გვინდა რომ გვაპატიო. ამ შემთხვევაში როგორ უნდა მოვიქცეთ, იმიტომ რომ აი თუნდაც ის მერას კითხვებსაც ვსვავ, ის არ გეპატიათ თქვენ, არც მოძღვრებს, არც ეკლესიას, არც არავის, ყოველთვის ვართ იმ რეჟიმში, რომ აი რატო მამაო ერთი ისეთი შემხვდა, აიქ მესათლე შემხვდა ცუდი, იქ სტიქაროსანი და არ პატიოთ, იმიტომ სვავ ამ კითხვებს, იმიტომ ამას ხალხი არ კპატიოთ თქვენ, ფაქტია რა. მიხედავთ იმისა, რომ იმ ადამიანს მოვა და უნდა რომ აპატიო მთელი ცოდვები თქვენ, თქვენ დაგინახავთ ჯიბზე და არც არ გაპატიებთ ამას, ზუსტად ვიცი და ანუ თქვენთვის ძალიან კარგია, იმიტომ რომ ფრთხილად იქნებით, ზოგი არც არის ფრთხილად და ცუდია, მაგრამ სიტყვაზე აი მომენტში მამაო როგორ შეიძლება ეს მრევლად ჩაითვალოს, იმიტომ რომ სულ ყოველთვის არის ის პრობლემა, რომ ან თუნდაც საქართველოს მცხოვრებაც წესიერ და კარგ ადამიანად როცა სხვას არაფერს არ პატიოს, ჩვენ არ გვაქვს ეს მომენტი, ჩვენ ყოველთვის გვინდა რომ ვიღაცა ვიპოვოთ ისეთი, ვისაც ვერ ვაპატიებთ, ვისაც დავამცირებთ ამით და ასე შემდეგ. ეს ხდება მამა ოჯახებში და ყველგან. ჩვენ არ ვიცით პატიება და თქვენ ამბობთ რომ ჩვენ ვართ ქრისტიანები, მაგარი ადამიანები ვართ, ამდენი ხანი მოგძვებს ამდენი მონასტერი ჩემს უკან აი ფილმებში, მაგრამ ჩვენ პატიება ვერ ვისწავლეთ, რაც ყველაზე მთავარია და რაც რამაც ღმერთი გახადა ჩვენი ჩვენთვის ყველაფერი, იმიტომ რომ მან ყველაფერი გვაპატია, რა შეცდომაც არ დაუშვით, ხო ჯვარსაც ვიცით და ისიც გვაპატია. ამ შემთხვევაში მომო თუ შეიძლება აი ამას როგორ შევეგუოთ, რომ გიორგი რომ თუ გინდა წუთიერი სიხარული შური იძიე და თუ გინდა რომ სულ გახარებული იყო, მაშინ ცოდვები აპატი.
ایسی زیرا گوری آگه چهار رو چه اوچپاتوی خاصه گاگه برازه بس خواه گیندارو ماشین به شوری ایجو چوتشی گاگه خارده با مگران تو میره نرمالوری خار دان فکرده به دایی تقویی رو ایس تو تیری سی خارو لیز گامو یکو ده شوری زیه با مگران تو گیندارو شین دامشوی ده بولی ده گاگه خاره بولی ایگو اون ده آپاته ایو موز غاره ایکنه با سولی ایرشولی ایکنه با اوی چایی میت شیلی بارو مامی ویدیو سیتی راگا سادی میتی سی قوار رو تنه راگا سادا میاز گولی واد که اینو راگا سی شیلی بارو ایسی ارگاوا که تو رو بود ساچی رو خو تا اون دا شمه زلوسی ایس رو واقعی ارو میاز کلا پیری دا میاز ماتیو باوت خو ایسی ار ارجو دو مزواری سو مارتالی دا سولی ایرشیلی سولند قوانی آنه سیتی راگا سی خو زوگی وین سپیکر اپس رو آره پیری ار داو شاو بیا دا آره پیری سپاتی بیلی آر اک اگه من دیس ماشین خو اسیگی ایس قلاز مارتالی هم قلاز تقوانی هایی سادم میاد چه خویگری وقتی خدیت هات مارتالی گری خوایلو میخوایم نمیدونم شاید اینه بیگری آری هم ما میخوایم اینه شو قلاز دام نشاد اگ ای خویل ایگری ایش می آرم آرویتی آدم اینو میذ تاوس آرگایی ماست بس خیلی پیره دست مزگرت نه نگات مقویدا آری خو مارتالی مال نبیس می روزه شو شی خیلی دو کنفلیکت بی مگی تو مات خبری ماش خور خویل وقت مارت شن نترس گام وی غنیب سوتا پارتو مارت سیرویس گامو تو داره ارثی کویر آورد. سیرویس گامو تو وارو که زالیان سوستا تصاری سوستا تا اولی کویر از سیرویس گامو تو به این دوره گانس خوب بارم کنم دامیش. تام زیم بولی وار سولیه ده تارم مگ گانس خوب با. از گلی واد کی نه چیم زالیان نخلو بلار دامی است. اخلاق دامی دکی دشمن دو با او بکرده. بکرده زالیان میگوارد دید باتویش هم خو. مگرام اس تو آگانی صد دامو زوار مادا. اس تو آدمی از کورشی دسورشی آره بیوری. آراس ساولی آدمی از باتی هم خو. کی باتونه مدیره ارثمانی. ایساق کنند خود ای خیلی ماسویزا و ماسویزا ایشان گولس گاد که اینجا میره کارگاه توی کنده بیداشن ای اون ده هاگو پاسخی دا میره ای میره نخاور گوریه در آت که ما اون ده خلا واقعی بتو پاسخس مزگواری همون لیسپیکر اوس رو ماس میوریم نباتیه با این طور مزگواریه این مسالو سالو پریاره باتیه بیرو لکشی خلا زن میتی چون موقت خوبه با بیورگی پاتریارک سپیسکوپوس دا سامدلوی باس این طور نفسید دا اون نگلیه چون زالیم بر راحت است ایسه واقعه تیم. ترا شلو سولا نمیفکری. امیز گولیست که نامگرام گولی واد کنه. چه می خدا گه بیه. چه می اتومبیلیت. چه می چادسومیت. تا خوربیت. چه می زدیم تیم خیال. گولی لوبیت. چه لوا گاره گنوبیت. راحت. پداری خوام ایسه تیم. نه توم قاخه خدا گه دم اکرای. یه راست ایسه میپرس خوام میده. شلو یه راست همه زالیا نه تی گولیت کنن. ورم موبیت دا ورگانی بیدا. آخر موبیت سکلیسیاشیده. ایا تو اصلا فکریش تو اون دو ویژه دادرو متی مگه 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 تخوی باره دخلاق من سانم پدری پاولو باهم دکان خوبیله بار کامون میک کامون میکه تبدیل با خوب نشیل و کیده بر بسیرو دیدرو زالیان گزینه بیاری وارده زالیان کیوا ایست قاتیله ویسی نی آرز گانی استیاد ماباتی سان را گس مگر میر پاتیو چه خویش میر پاتیو چه متوسی میدرو راتو ویسی روم رو میگو پاتیه با اوندا سیخارولی مایدس، اوندا ایم دامیاشی گانه تبلی تاله ویدای نخو، ایم دامیاشی، ایشان گفته لام میترس خود گپاتی خون، اسیار اریا، اوندا چای خودتو، اوندا آگد گسورتی ارتو با، اوندا ای قسط کن شوریز قمرتی دا، تو دامن شوریز قمرتی آر اری، آشی نکایش ما کی، آدگلی تاری لی آرچه باگی ولی دا، مودی خشک ات خاص است سواب، رام دن صلح کمر شوریز تاری شش ما کی، رام دن دادمان شوریز تاری شش ما کی، رام دن سولیارش فیل ساده. سولیار مزگار شوری ساری سهش مگه گیورگی ده گونه اتلو کمر تیاری مات شوریس کو اتصال کمر تیاری مات شوریس پاتیو بن سیقارولیا آرچکو بودن آر آرشورت آرگو کچو بر آرگانیز رخا بن تاویس سیقارول تاویس کو آره جبس میکرد جوی بولی خوارر سیقارولیس پیلوه لیشانی خون سفر بولی خو اگم چون گونی ارو چون وارت ما ایده بله دوی وارت کاتس به خوار کویرا وزیاره بی کریستی آر چون شوریس ده آمدوس کریستی آر چون شوریس کیاره ایتی ادري ما مانتون ما چون ما مانتون ما تقوای ارت خیلی رو پاتریارک ما اوت خواه ارت اودلس رو کریستیارش رو چون شوری سود آر صاری است آر صخو فیلا نتایج خوست نتایج خوست خو نتایج زن ما ویدگی نخلاقه را گول خدیلو باره را تو ایتی رو استاد میشه گامی کیت خواست گولی بگو می تواند خواست آر می داره ای دلیل ویزیان دل بخوام شمیندت شمیند آخه سه سه داملا تیم ها کورت خیلی آر بیست ای فاریسه ولی دوباره گیر کی چون مگاری فاریسه ولی دوباره زن خود لبی گانس کوت رو بیت را آندروس هم دنی آدمی هنیا چون زه گانات کنن بولیده مار تو اخلاق داده بیت اگه تشن تو بیسکویت رایک نبا گامو و لامبیونزه آباد کریپ خالق سایش میده تیم بخوید تا صد دویلی وارد
Amaze vigatse mere ghiziandebian da martale martlebits ari aro ghiziandebian ra. Aba dafekti. Adre tsesi iqo Georgios ana mozgvare tsirvaze gavidoda. Unda etkva sazogado aghsareba. Etkva ro zmevodebo, ai mere es davashave, shemindogt, shegindos mama ogmertma tkve, shegindot chemosuli eroshvilobo da iqveboda. Ai chveni khaga khadagebas eterits shendobit unda davitsqot ra. Randomi are chvenze gaghiziandebuli, kho sheileva maqorebeli are ro ver gitans, ver mitans, ara ragas eseti kho are ro. Mi ყველა სუყარო მომოს თქვენს. არა ხო მე არ უყარო ყველა გიორგი და Aman Taucho, Kada Bodishu, and Gomorevam, the Nigiwan, Toro, Helishemo Martritora. Atiaki took his composer, Moglet, Magali Rangis, Sasuli Ropiri, Voda, Elma Amasia Makashim, Hopuma, Ditarma, Batonma, as the Gabras that Hoba Miskada Gebazi, Aras, the Mutu, the Helishemo, Aman Taucho, Kadash and Dobla Utraro, Hala Shendam of Lika, Hovet, or the idea has changed with Kuda, Tomasara, Tadishi, and Even Udri Gamfuda Utro, Momita, Round Gomarevam, the Migi Juanet Toro, Quen, Heliga Aziet, Sasuliro, Pirzo, Hamkrasim Doublet and Avocad Gilichenho, Memagdesim Doublet, Hamdulatara, Makim Doro, Gau, Guru, Yotashemeka, Gabar, Moizona, and Chemzet Quaranagada Bruna Buliga, very with the Spike Lesia, Shia Rosta, to Armotson, Nari, Halaze, Arma Interesses, Hoshele Vasilko. Sul Mushao, Machem Tauze, Amdulatuaria, Magasta, Sul Picro. I tell you, how we home, and I shall never tell you, Mary, but retro. I tell you, Aragi or Gira, what's our little Salkero, you can read, Arpid, Terisari, or a very voice at your turn of Liguda, Vestibulo, Mary Romova, who proved a theatre, or story. But I shall with yes, Amagari, or the Ragas, who I hope I'm going to be a barracket. Or idiot, we can have it, rather than the Arab. Idiot of Kairaza, Ostoski, Nedana, Vonandula, Tadamani, Mesa Kutre, families are that this archer, Nebzeda, Politica Sharevada, Tavisi Rissebeda, Viradi, Srugach Niaho, Meara Varnandulat, Mindaro, Vigo, Idiot, Varanandula Taro. I said, Raki Chemo Yurgi, I say, Mepikro from Zalian Beurunda Galocated. I had Twaligan Bisukan monitor his can, Nikroheda, Sasuguro Perido, Tibaus Balaxo. As I interest to Aragari, I had to Amasara with Gurgi, I used to have your Magalta and image, not to Arachuan Benamasoro, Asuluru Piri, Ruburi, Chuchiani, Anapori, Tatis, Hor, Alasa, Dasawarskania, Ubralo, Putkarsuli, Amasa to Arachuan Bena, Hosa Holamazi, the Sainter, Ramden Adam and Dam should devil the Hatta, that's not the Buddha. I am Katrebis, who will be Taikla, Hatuzer, Sasuliro Piri, Hat Tushovilis, Hatzers. I don't know. Sherrod's house is house, Kid, Xasuliro Piri. How double over. I think it's on those how the days his house. Castaulis, how double was. I was very amistala shale by Glacia, Sigurgi, Argi, Sasuliro, Pirevis Ganda, Amedi Macro, Chenno Saikneva, Taupun de Vita Glacia, Shida, Shaurig de Vita, Argi Mosgravi, Gauta Vita, Argi Revolve Oliver. Talent did him a woman with Lamas Augusta, please, Mogana, Tretal Marlai, outsider of Mugitroki, the Tolkuyashita. I did that Gagua Haret, Megafit, Georgi Daraselia, Sam Shabbat, Gwekinema, Dilis Testament, Sads, Mama Doro, Tehurashu, Gholevak, Madrid, Queen Bethlehem, Stasis, Inam Tuarida, our good name was Gisurup, Holofer Kags Gisurup, outside Sam Shabbat, Dagibrun David Meda, Rauits Madlova, Imadamian, Princess Patti, Cessim Mozurups, Madlova, Dress, Mama Ilia Tolora, Mama
იოანემ ჭედლიშვილმა, არქიმანდრიტებმა, ორივემ რა ვიცი, ძალიან დიდი პატივისცემა სამების ტაძრის მოძღვრებს, ძალიან დიდი მადლობა. და რა ვიცი, ბედნიერებას გისურვებთ, მამაო, თქვენ ხო მადლობა და მადლობა, იმდენად ჩვენი მეგობარი ხართ და იმდენად რა ვიცი, ქვიყვარ ხართ, რომ სიყვარულ ამ სიყვარულს რომ ერგავ ჩვენში და გვასწავლეთ. ჩვენ იმსახურებთ ჩვენგან სიყვარულს, გიორგი ხო? ხო, აი, რო გვასწავლეთ თქვენს, თქვენ მას სწავლეთ, მამაო, მე თქვენ ჩემი მაგალითი თქვენ ხართ და დიდი მადლობა ამისათვის და ბედნიერებას გისურვებთ, კარგად ზანდებოდეთ და წარმატებებს გისურვებთ. აი, მართლა მადლობა რა, რომ არა თქვენ მართლმადებული ეკლესია და თუნდაც ის თქვენი თუ ყვარვარ იმ ადამიანებს თუ იმას უყვარვარ და მადლობა თქვენ რა. ძალიან დიდი მადლობა თუ მე თვითონ არაფერი გამაჩნია ესეთი რაც შეიძლება რომ უყვარდე ადამიანებს. მადლობა მოძღვრებს რა ბედნიერებას გისურვებ და გამძლეობას. კარგად ზანდებოდ სამშაბათს 11 საათზე დილას აუცილებელი იქნება პირდაპირი ეთერი. გამეორებები იყო ხოლმე, მაგრამ ეხლა მამა დოროთე გვეყოლება ბედნიერებას გისურვებ ფონდი ერთობა შეგიძლიათ მოიწონოთ და ეს გადაცემები იქიდება. კარგად ზანდებოდ.